ეს არის გოგვავა. მოდის ტაილანდში. არის ძალიან მაგარი ხილი. აქვს სპეციფიკური გემო და სპეციფიკური სუნი. ნუ სუნი პატარაზე აქვს, მაგრამ გემო აქვს ძალიან სპეციფიკური. ახლა კიდე ერთ ნაჭერს გავსინჯავ და გეტყვით, რომელ ხილთან ახლოს არის საქართველოში ეს ხილი. ვერ ვადარებ. ძალიან მაგარი გემო აქვს, ტკბილია და ოდნავ მჟავეა. ანუ ძალიან ნაკლებად ტკბილი და ოდნავ მჟავე. სპეციფიკური არამატით. ვაშლთან ვერ შევადარებთ, ვერც სხალთან. მაგრამ თუ ვაშლის და მსხალის შორის შევადარებთ, უფრო მსხალია ალბათ. მაგრამ უფრო არომატიკული თავისი რაღაც სპეციფიკური სუნით და გემოთი. და რბილია საღეჭად. შედარებით, ანუ ხრაშუნა არ არის.